ვახვახიშვილების კოშკი თელავის ერთ-ერთი გამორჩეული ძეგლთაგანია, თუმცა ის საზოგადოებამ დაივიწყა. ვახვახიშვილების 1753 წლის კოშკი, რომელსაც რეაბილიტაცია 2012 წელს ჩაუტარდა, ამჟამად სავალალო მდგომარეობაშია. შენობაში დაზიანებულია მინები, ჩამოხსნილია კარებები. კულტურული ძეგლის მნახველის თვალს კედლებზე გამოსახული სხვადასხვა შეურაცხყოფელი წარწერაც მოხვდება. ისტორიულ კედლებში პრეზერვატივებსაც წააწყდებით. დაფარული ინტიმური ურთიერთობებისათვის შენობაში ერთ-ერთი ოთახიც არის მოწყობილი. თელავის მერიაში ადასტურებენ, რომ გაურკვეველი პირები ვახვახიშვილების ციხის ინფრასტრუქტურას მუდმივ რეჟიმში ანადგურებენ. მოქალაქეები იქ მიდიან, ხდება ზედმეტი ჩარევები, მინის ჩამწვევები და ასე შემდეგ, და ეს აუცილებლად მიეხედება ამ პრობლემას. ეს პრობლემა არის გადაწყვეტადი და ახლა მომავალში ის მიიღებს თავის დატვირთვას, რაც დღეს ქალაქში ხდება. თელავის მერიის კულტურის ცენტრის ხელმძღვანელი ზაქრო რაძმაძე კი აცხადებს, რომ ვახვახიშვილების ციხე მუდმივად სუფთავდება, თუმცა ვითარება უცვლელია და დროის მოკლე პერიოდში პლატონ კალმახელიძის უწყება იმავე პრობლემის წინაშე დგება. ეს შენობა კულტურის ცენტრს გადმოიცა რამოდენიმე თვე არის და ფული არ იყო თავიდან, რომ ეს შენობა გაკეთებული იყო, მაგრამ შეძლებს დაგვარად ხედავდით, შაბათობა იქნებოდა ეს თუ ისე დღეები იქნებ, ასე ვთქვათ, აუდიური გასაცხადებით, მაგრამ თუნდაც იყავით და ნახეთ რა ხდება, რომ ყოველდღიურად გვინძურდება. ისტორიული წყაროების მიხედვით, აღმოსავლეთის კოშკს ახასიათებს ორიგინალური გადაწყვეტა, რაც მის ცილინდრულ მოყვანილობაში გამოიხატება. ეს არქიტექტურული დეტალი შენობას ანიჭებს განსაკუთრებულ მნიშვნელობას, რის გამოც კულტურულ ძეგლს საქართველოში ანალოგი არ აქვს. თელავში შემორჩენილი ვახვახიშვილების ციხე, რომელიც არის მე-18 საუკუნის, ისტორიულად ეკუთვნოდა თავად ვახვახიშვილებს, რომელზეც ალექსანდრე ორბელიანი წერს, რომ თავადი ვახვახიშვილების ხედან თავიანთ სასახლეში და ჩრდილოეთით გადაყურებენ ალაზნის ველის მეტად მოსათმო ბუნებას. თავის დროზე შესასვლელის თავზე, ციხის შესასვლელის თავზე არსებობდა წარწერა, რომელიც გადმოგვცემდა ისტორიას ამ ციხის შესახებ. სამწუხაროდ დღემდე არ არის შემორჩენილი ეს ქვა, მაგრამ რაც არის დღეს სახეზე, წარმოგვიდგენს იმ ფორმას და იმ შინაარსს, თუ რა შინაარსსა ფორმისა იყო თავის დროზე ეს ციხის ბურჯები. თელაველები ისტორიული ციხის ბოლომდე განადგურებისგან დაცვის მიზნით ხელისუფლებას პრევენციული ღონისძიებების გატარებას ურჩევენ. ისინი მიიჩნევენ, რომ თუ სახელმწიფო ისტორიულ ციხეს აღადგენს და სათანადო ინფრასტრუქტურას მოაწყობს, ეს კულტურული ძეგლი ტურისტებისთვის მიმზიდველ ობიექტად იქცევა. ეს მართლა ძალიან დიდი პრობლემაა, იმიტომ რომ ეს ქვეყნის განძია, ღირსშესანიშნაობა, ამას სახელმწიფო უნდა მიხედოს აუცილებლად, უნდა გამოიღოს ფინანსები, რომ იგი აღდგეს და გაუწიოს რესტავრაცია. ვახვახიშვილების ციხის შესახებ თელავზე დაცულ ისტორიულ დოკუმენტებში წამიკითხავს. ზოგადად თელავში სადაც ბევრი ისტორიული ძეგლი არ არის, მაინც და მაინც, რაც არის იმასაც არ ვფრთხილდებით ჩვენ. ჩემი თვალით მოგვს ნანახი, იქ ვანდალიზმის ფაქტები, ძალიან არის დაბინძურებული ქაურობა, განადგურებულია, ჩამონგრეული. მიუხედავად იმისა, რომ შეაკეთეს და გაალამაზეს, მერე მაინც იგივე დამართა ხალხმა და ძალიან გული მტკივა ამაზე. კულტურის ცენტრის დირექტორის ზაქარია რაზმაძის ინფორმაციით, აღნიშნულ ობიექტზე გამოცხადებულია ტენდერი, რის შემდეგაც ისტორიული ძეგლის დამხმარე ფლიგელში კულტურის ცენტრი განთავსდება. მერიამ საშუალება გამონახა თანხის რითაც ჩვენ შევაკეთებთ ამ შენობას, უკვე ამ კვირაში ოფიციალურად დოკუმენტებსაც აიგებთ და ტენდერი ცხადდება და სადღაც სავარაუდოდ თვენახევარში უკვე ვფიქრობთ კულტურის ცენტრი გადავდივართ ახალ შენობაში.